პირველი და თავარი ალბათ ის არის რომ როცა თავის ბანერზე უწერიათ ხოლმე რომ რეფერენდუმის ლიდერები არიან და მათ შორის ქუთაისში ყოფი კანდიდატი გამოდის და თავის ბანერის წინდება სადაც უწერია რეფერენდუმის ლიდერი ეს რეფერენდუმი წააგეს მათ წმინდად მოგონილი რეფერენდუმი რა თქმა უნდა და ქართულმა ოცნებამ 47%-ამდე დააგროვა და არანაირ რეფერენდუმზე საუბარი ვერც იქნება თავისთავად ხალხია და ანუ ეს მოგონილი და შემოტანილი თემა იყო და ეს თემა წმინდა წააგეს ქუთაისის საკრებულო სადაც ჩვენ უმრავლესობა გვაქვს ეს ორი მნიშვნელოვანესი თემა მოგეგეთ ახლა თუ ქალბატონ დეკანოვიძეს გონია რომ 1200 ხმით პირველ ტურში ესე რომ თქვა ჩემზე მეტი ხმის დაგროვება ნიშნავს გამარჯვებას ძალიან ცდება მინდა დავარწმუნოს რომ ამოდენი მე დღეში ფაქტურად როგორც იტყვიან ორი პარასკევი გადარჩაო და დაანახებს ქართული ქუთაისელები და არა მარტო ქუთაისელები არამედ ის ხალხები სადაც მეორე ტური არის დარჩენილი რომ ვინსაც ძლიერია და ვინ გამოიმარჯვებს. ცნობ ჩვენ რა თქმა უნდა პოლიტიკურ ველზე ახალი პარტიის გამოჩენა საქართველოსთვის რომელიც ძირითადად ჩვენი მომხრეებიდან ასე რომ ვთქვათ არის დაკომპლექტებული და ჩვენი მომხრეები რომლებიც ადრე ჩვენ გვიჭერდებ ხარს ახლა უკვე სწორედ მათი მომხრეები გახდნენ ამ მოცემულობაში ჩვენ პირიქით დაგვაკლდა ხმები და სწორედ ამან გამოიწვია ეს 1200 ხმიანი დავშოთ დისბალანსი რაღაცაც მე ასე რომ ვთქვათ უფრო ნაკლები ხმა დავაგროვე ვიდრე გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატმა ჩვენ შევცვალეთ ასე რომ ვთქვათ და კიდევ უფრო მეტად გავაძლიერეთ ფაქტურად უკვე დაწყებულიც გვაქვს შეიძლება ითქვას მეორე ტურის წინა საარჩევნო კამპანია უკვე კარდაკარის პრინციპით დავდივართ და განსაკუთრებით იმ უბნებში, სადაც შედარებით ნაკლები ხმა მივიღეთ, ნაკლები ხარდაჭერა გქონდა.